Mihail Saakashvilma Gdanis Tsikhis samedicino datasebunebashi tavis damkvidreba am formit archia. Kadrebshi chans rom palatashi shesakhnebis tanave is agresiulad ikceva. Penitentsiuri samsakhuris tanamshromels cheuratsqopas aqenebs da samedicino aparaturas azianebs. Es sakcieli misi tanamoazreebistvis mosatsoni aghmochnda. Minda miuesalmo imas rom Mihail Saakashvilma muartqa qbashi. Saakashvilis ukhneba khonda rom tsinaamdegoba gaitsieda fizikuri cheuratsa miqenebi. Diaq, diaq. Are da penitenciurma samsakhurma qopini prezidenti mis mierve sherchouni shimshilobis formis fonze me 40 dges samedicino datasebunebashi patimris jamtolobis damdzimebis prevenciis miznit gadaiqvana am kadrebshi chans rogor alagebs mrchavdebuni pirad nivtebs saknidan badragebtan ertad sakutari nebit gadis da kibeebzets damoukidablat chadis ratom iqo samkurnalo datasebunebashi gadaqvana autsinebeli amas misi tanamoazreebis shesabamis utqebas shimshilobis gamotsxadebidan am dgemdi axsenebdnen სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ გაშიფრული გეგმის გათვალისწინებით, სადაც ოპოზიციის მომხრეები სააკაშვილის გლდანის ციხის სამედიცინო დაწესებულებაში გადაყვანის პროცესის ხელის შეშლას და გზების ჩახერგვას გეგმავდნენ, პენიტენციურმა სამსახურმა რისკების გათვალისწინებით ბრალდებულის ეტაპირება უსაფრთხოდ უზრუნველყო, რის შემდეგაც სააკაშვილის სამედიცინო დაწესებულებაში ყოფნა დაადასტურა. Ar da aqovna reakcia mats gdanis nomer 18 datsasabunebastan ex-prezidentis upneba damtsvenebi da mkhartamjerebi gamochtnen adgini khonda samrtal damtsvenebtan sitqvier dapirispirebas მოგვიანებით სააკაშვილთან შეხვედრის შემდეგ მედიასთან კომენტარს აკეთებს სახალხო დამცველი, რომელიც მსჯავრდებულის პოზიციას აჟღერებს. მისი თქმით ის, ასე ვთქვათ, ალის გამოყენებით შეიყვანეს მ18 დაწესებულებაში. Უფრო გვიან კი პირდაპირ ეთერით ნიკა გვარამია ომბუდსმენის პოზიციის გამყარებას ცდილობს. საზოგადოებისთვის როგორც თავად ამბობს, ექს-პრეზიდენტის მიერ ციხიდან გამოგზავნილ წერილს ასაჯაროვებს, ამტკიცებს, რომ სააკაშვილზე ფიზიკურად იძალადეს. Გამათრიეს მიწაზე და რამდენჯერმე ჩამარწეს კისერში. მიტრიეს თმებით და რა თქმა უნდა ამ დროს გაუწია წინააღმდეგობა. მიხეილ სააკაშვილის ციხეში გადაყვანის კადრები და ნახვა. ამ ნარატივის კიდე უფრო გასამყარებლად სააკაშვილის ინტერესების დამცველ მედიაში ვრცელდება კადრები, სადაც პატიმარს ნამდვილად ისე ექცევიან, როგორც გვარამია თქვა. თუმცა სიმართლე და ის, რომ ეს ფაქტებით და კადრებით სიმულაციაა, მალევე ირკვევა. კადრები არქივიდანაა და სააკაშვილის არა საქართველოში, არამედ უკრაინაში დაკავების პროცესს ასახავს. უკრაინის კადრები ყოფილა. Didi khnit adre daanonsebuli aktsiebis gegma mokmedebashi movida. Saakashvilis momkhreta natsili imgamesve Gdanis tsikhestan simbolurad vardebit khelshi midis. Natsili ki saprotesto talghis gaghuevebas khalakis tsentralur gamzirze da svadasva samtavrobo uzqebastan tsdilobs. Motkhovna Saakashvilis samokhalako klinikashi gadaqvana. Adgili aks dapirispirebebs. Maleve vigebt opozitsiis mtavar mizansats. Moșinșile ადამიანი moitați. Țaglecaut hapșalobi da უწყვეტი protestebi. Patimris gatatseba, ase sheiputa qopini prezidentis etapirebis protsesi. Khelisupnebis misamarti dbraldebebis uzqvet nagatshi, justitsiis saministrom eks-prezidentis gadaqvanis protsesis amsakhveli video masala gaavrtsela. Telefon Putinis mona da vlog anshvidebs. A rasnishav davshvide. Putinis zalemas asrulebt. Khvekhan khve ar davshvidebi. Ar davshvidebi lekpo. Mikhail Saakashvili, romelis Rustavis tsikhes ushpotvelat tovebs, Gdanis tsikhis samkurnalo datsesebunobastan agressiuli khdeba da shesulaze uarsats. ხედებს სასტრაფო სამედიცინო დახმარების მანქანიდანაც არ გადმოდის. კადრებში ისმის პენიტენციური სამსახურის თანამშრომლების შეურაცხყოფა და ჩანს წინააღმდეგობა. თანამშრომლები კი სააკაშვილის დამშვიდებას ცდილობენ. ქვეყანა ნაძილები. ქვეყანა უკანასკნელი ნაძილები. არ მაინტერესებს თქვენ პოზიცია, საერთოდ არ მაინტერესებს. საერთოდ არ მაინტერესებს ჩვენ. ჩვენზე ძალიან არავის არა თქვენი ყო ჯამთელი. არ მაინტერესებს თქვენი პოზიცია. Amas geunebe. Megidi ar vidar ro tselisar ukveli jamteli igos. Me vidar ro tkvelis ares tkven damelebet tavi. Mas setia ro Putinis jalat. Putinis jalat ka shen.
შენ აი შენ ხარ პუტინის ძალათი სასისხლიანე უთავებს შენ ორივე თვალში გაგძილოვარ პუტინ პუტინის ძალათი ხარ შენ არავინ არ მოგცემთ ამის უფლებას შენ გარდაიცვალე არავინ არ მოგცემთ ამის უფლებას პუტინ შენ პუტინის ძალათი შენ ნაცილავ ყველა პატიმრის წინააღმდეგობისა და დაუმორჩილებლობის შემდეგ პენიტენციური სამსახურის თანამშრომლებს მსჯავრდებული პალატაში იძულებით შეხვდათ. ეს კადრები საგანგებო ბრიფინგზე იუსტიციის მინისტრმა წარმოადგინა. რატი ბრეგაძის განცხადებით იმის დასტურად, რომ ყოფილი პრეზიდენტი არც თმით უთრევიათ და არც უცემიათ. ჩვენ ოპონენტებმა გაკაცება დაარქვეს კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ. კანონით გათვალისწინებულ ღონისძიებას, რომელიც გულისხმობს ერთი პენიტენციური დაწესებულებიდან მეორეში პატიმრის გადაყვანას. იცოდა, რომ გადადიოდა სამკურნალო დაწესებულებაში. გადაწყვეტილებას, სად იქნება ის გადაყვანილი, ღებულობს არა პატიმარი, არამედ სპეციალური პენიტენციური სამსახური, მისი ჯამრთელობის და უსაფრთხოების ფაქტორებიდან გამომდინარე. მალევე მინისტრისგან გავიგეთ ისიც, რომ ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ ექსპრეზიდენტის უფლებადამცველთა კონკრეტული მოთხოვნა სააკაშვილის სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანის თაობაზე არ დააკმაყოფილა. იუსტიციის სამინისტროში სტრასბურგის სასამართლოს პოზიციას გვიხსნიან. ევროპულმა სასამართლომ მიიღო ძალიან სწორი და ჰუმანური გადაწყვეტილება იმ გადმოსახედიდან, რომ მან აღნიშნა, რომ მსჯავრდებულის ინტერესების დასაცავად აუცილებელია პირველ რიგში თავად მან შეწყვიტოს შიმშილობა. და შემდეგ სახელმწიფო მიაწოდოს ინფორმაცია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. ანუ ეს არის ის გადაწყვეტილება და ის პოზიცია, რომელსაც ყოველთვის აფიქსირებდა იუსტიციის სამინისტრო და პენიტენციური სამსახური. სააკაშვილმა არც ევროპელი მოსამართლეების რჩევა ისმინა და შიმშილობას ისევ განაგრძობს. ექსპრეზიდენტი სახელმწიფოს ისევ ულტიმატუმის ენით ესაუბრება. როგორც კი მიღებული იქნება გადაწყვეტილება და გადამიყვანენ ამ დაწესებულებიდან სათანადო დაწესებულებაში, შიმშილობას დაუყოვნებლივ შევწყვეტი. სტრასბურგის პოზიცია მისმა უფლებადამცველებმა გამარჯვებად ჩათვალეს და სამოქმედო გეგმის მთავარ ბერკეტად აქციეს. თუმცა რა წერია სამართლებრივად ამ დოკუმენტში, ნეიტრალურ მხარეს ვკითხეთ. კონკრეტული ადგილსამყოფელი სასამართლოს არ უთქვამს და ვერც იტყოდა. ეს მათი საქმე არ არის. ამიტომ მოსთხოვა სასამართლო მხარეებს საქართველოში ინფორმაციის მიწოდება, რომ მხარეებმა თავადვე განსაზღვრონ და თავადვე დაასაბუთონ ჯამრთელობა, სიცოცხლე, რეაბილიტაცია და უსაფრთხოება, რომელ ადგილსამყოფელს უკეთესად იქნება დაცული. რადიკალური ოპოზიცია კი ისევ ქუჩაში დგას და ისევ სააკაშვილის მრავალპროფილურ სამკურნალო დაწესებულებაში გადაყვანას ითხოვს. რას ემსახურება ეს მოთხოვნა, ამაზე კონკრეტული პასუხი აქვს მართულ გუნდს. ამით შეიძლება ეძიებინა ამ შემთხვევაში რაღაცა უკეთეს შესაძლებლობას, უკეთეს შანსს დესტაბილიზაციისთვის. როგორც ჩანს, ეს შეიძლება იყოს მიზეზი, თორე სხვა შემთხვევაში ახო გეუბნები არ შემოდიან უბრალოდ დისკუსიაში, გარჩევაში, საგნობრივ კამათში იმასთან დაკავშირებით, რა სერვისი სჭირდება ამ შემთხვევაში პატიმრის უფლების დაცვას და რა არ არის ამ შემთხვევაში უზრუნველყოფილი იგივე გლდანის სამკურნალო დაწესებულებაში. ოპოზიციაში კი მიაჩნიათ, რომ სააკაშვილი რიგით პატიმრებს არ უნდა გაუთანაბროთ და მათი მოთხოვნა დაუყოვნებლივ უნდა შესრულდეს. რისკებსა და უსაფრთხოებაზე პასუხისმგებლობას კი თავად თავს არიდებენ და უპირობოდ სახელმწიფოს აკისრებენ. ეს არის უბრალოდ პატიმარი, ეს არის 40 დღის მაშინშელი პატიმარი, უსაფრთხოების დაცვის მომდებულება არ ხელისუფლებას. რიგითი მოქალაქეებისგანაც უზრუნველყოფთ, რომ თუნდაც პროვოკაციებს ადგილი არ ხდეს, აი ამას რიგითი მოქალაქეები არა თქვენი მხარდამჭერები. არა, სრული რესურსი აქვს პოლიციას, რომ ეს უზრუნველყოფს, როგორც ამას უზრუნველყოფს ნებისმიერ სხვა შემთხვევაში. გიგი უგულავამ კი თავი ამ კვირაში არაერთი ძალადობრივი მოწოდებით დაგვამახსოვრა. მან სამიზნედ ციხის უფროსის შვილი, არასრულწლოვანის კი შეარჩია. აი ამ ნაგვის ვინც ხელი აღმართა პრეზიდენტზე უნდა იცოდეს მისი შვილის მეგობრებმა და კლასელებმა, რომ მამა ყავს ჯალათი. მისიას ქმედება მანევე სხვისთვის ინსპირაციის წყაროდ იქცა. შეურაცხმყოფელი წარწერების სასჯელახსრულების სისტემის ერთ-ერთი თანამშრომლის სახლთან. ლამაზი წარწერები დაუტოვეთ. მეკეთი ნაბოზ დაღლების დედას ვეცი, მე ვიცარ უნდა იყოს. მიმდინარე პროცესებს აფასებენ ნეიტრალური პოზიციის მქონე საპარლამენტო ოპოზიციის ლიდერები, რომლებიც სახელმწიფო ინსტიტუტების მარგინალიზაციის მცდელობას გმობენ და ყველა მხარეს სიმშვიდისკენ მოუწოდებენ. ძალიან ბევრი ოპოზიციონერი აზრს არ ვიზიარებ, რომ
სახელმწიფო ინსტიტუტების მარგინალიზაცია მოხდეს და მათი დასუსტება მოხდეს, უნდა გვესმოდეს, როდესაც ჩვენ სახელმწიფო ინსტიტუტზე ახდენ რაღაცა ტიპის შეტევას, ეს ასუსტებს სახელმწიფოს თვითონ, მთლიანობაში სახელმწიფოს. თქვენ გაგაცხებთ იქ, სადაც ნამდვილად არის თქვენი ადგილი. Tumsa esurs radikalur opozitsias vidre mat am scenarit vikhilavt sazogadoeba mitsis rom qopini prezidentis jamftolobaze gldanis tsikhis samkurnalo datsesebunebis kvalifitsiuri met personali 24 saatian rejimshi zrunavs rom patimris sitsotsxne da misi usaptkho qopna sakhamtsipo zvaldebuneba da mtavari interesia danarcheni ki tavats saakashvilzia damokidebuni gaitvanistinebs strasburgis mtavarda upirobo moçodebas shetsqito shimshiloba tu isob opozitsiis destruktsiuli gegmis shemokmedi ikneba rogorme moakherkhon რევოლუციური სცენარის ინსცენირება.